გამარჯობა, ეთერშია ბიზნესი. რუსთავი ორზე მე ჟურნალისტი სოფოხანაშვილი გრიგა ვარ. უკვე მეორე დღეა თბილისი აზიის განვითარების ბანკის ყოველწლიურ 57-ე შეხვედრას მასპინძლობს. ამ წუთებში მონაწილეები მრგვალი მაგიდის ფორმატში განიხილავენ მიკროსაფინანსო სექტორის ძალისხმევას აზიასა და წყნარ ოკეანეში მიკრო, მცირე და საშუალო საწარმოების დაბალი შემოსავლის მქონე ჯგუფებისა და ქალების ხელმძღვანელობით ბიზნესის მხარდასაჭერად. ასევე მრგვალი მაგიდა დაეთმობა იმაზე მსჯელობას, თუ რა გავლენა აქვს გაციფრულებას მიკროსაფინანსო სექტორზე და როგორია კონკურენცია ფინტეკისა და ნეობანკების. დღეს ასევე დაგეგმილია არაერთი დისკუსია ყველა იმ თემის შესახებ, რაც 57-ე შეხვედრის ფოკუსშია. ესენია: კლიმატური ცვლილებები, ხელოვნური ინტელექტი და მწვანე გლობალიზაცია. ADB-ს ყოველწლიური 57-ე შეხვედრა, რომელსაც საქართველო პირველად მასპინძლობს, ოფიციალურად გუშინ გაიხსნა და 5 მაისს დაიხურება. ღონისძიებებს 68 ქვეყნიდან მაღალი რანგის მონაწილეები ხავს. განახლებადი ენერგია ერთ-ერთი ცენტრალური თემაა, რომელსაც აზიის განვითარების ბანკის ყოველწლიური 57-ე შეხვედრის ფარგლებში პანელური დისკუსია დაეთმო. ამ კონტექსტში მონაწილეებმა იმსჯელეს შუა დერეფანზე და ამ პროცესში საქართველოს გადამწყვეტ როლზე. სესიაზე განიხილეს შუა დერეფნის პოტენციალი ეკონომიკური ზრდისა და რეგიონული ინტეგრაციის თვალსაზრისით და ყურადღება გაამახვილეს ისტორიული სავაჭრო გზების აღორძინებასა და ევროპასა და აზიას შორის ვაჭრობის სტრატეგიული ალტერნატივების შეთავაზებებზე. შუა დერეფანთან ერთად ADB-ს პირველი დღის ძირითად პანელზე განსაკუთრებული აქცენტები გაკეთდა სხვა მასშტაბურ პროექტებზეც, რომელშიც ასევე არის საქართველო ჩართული. საუბარი შეეხო შავი ზღვის წყალქვეშა კაბელს. ხაზი გაესვა, რომ პროექტი რეგიონული დაკავშირებადობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე ეს იქნება ევროპასთან ენერგეტიკული ვაჭრობის შესაძლებლობა. გლობალურმა გამოწვევებმა და მიწოდების ჯაჭვის დივერსიფიცირების საჭიროებამ შუა დერეფნის პოპულარობა, როგორც გლობალური სავაჭრო ნაკადების ალტერნატივამ აზიასა და ევროპას შორის სწრაფად გაზარდა. დერეფნის ევოლუციის პარალელურად ის არამხოლოდ ახალისებს ტრანზიტს აღმოსავლეთ-დასავლეთ შორის, არამედ დიდ ეკონომიკურ სარგებელს აგენერირებს დერეფნის გასწრივ ეკონომიკური პროცესების სტიმულირებით. ჩვენ აქტიურად ვავითარებთ ქვეყნის სატრანსპორტო სისტემას ისეთი პროექტებით, როგორიცაა რკინიგზის მოდერნიზაციის პროექტი, ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო ხაზი, აღმოსავლეთ-დასავლეთის მაგისტრალი, ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტი. ამავდროულად საქართველოს მნიშვნელოვანი მოთამაშია ენერგეტიკულ კავშირებშიც. დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ საქართველო გახდა ენერგეტიკული რესურსების სატრანზიტო ქვეყანა. კავშირების გაძლიერება ცოცხალი პროცესია და ჩვენ განვაგრძობთ ახალი პროექტების განვითარებას. მათ შორის ყველაზე ამბიციურია შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტი. შუა დერეფანი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, რომელიც საქართველოს ეკონომიკასთან არის დაკავშირებული. მას ფართო გავლენა აქვს არა მხოლოდ სამხრეთ კავკასიაზე, არამედ რეგიონის ყველა ქვეყანაზე. კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ ცენტრალური აზია დაკავშირებული იყოს ევროპასთან ენერგეტიკულად, ტრანსპორტით და სავაჭრო კავშირებით. ეს პროექტი თამაშის წესების შემცველია რეგიონში, ასევე ის ეხმიანება გეოპოლიტიკურ გამოწვევებს. მთავრობები და ფინანსური ინსტიტუტები, რომლებიც ჩართულნი არიან ამ პროექტის გარშემო დისკუსიაში, მუშაობენ შესაძლებლობებზე და პოლიტიკური გამოწვევების გადაჭრაზე. ამ თვალსაზრისით საქართველო ბევრ რამეს აკეთებს და მან უნდა განაგრძოს ეს პროცესი, მოიწვიოს ქვეყნები უფრო ფართო თანამშრომლობისთვის. შუა დერეფანი კი ასეთივე ძლიერი პროექტია. მას შეუძლია გადაჭრას ტრანსსასაზღვრო გამოწვევები. ახლა მნიშვნელოვანია პროცესების გაციფრულება, სატრანსპორტო დერეფანში ტექნიკური გამოწვევების დაძლევა. რეგიონული დაკავშირებადობა არსებითია რეგიონული ეკონომიკური განვითარებისთვის. შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტი არ არის უბრალოდ ენერგეტიკა, ეს არის სუფთა ენერგიის განვითარების საშუალება სამხრეთ კავკასიაში, რომელიც ევროპასთან ენერგეტიკული ვაჭრობის შესაძლებლობას იძლევა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ახალი სფეროა, რომელიც მხარს უჭერს კერძო სექტორს. ჩვენ ვხედავთ ეკონომიკური ზრდის, სამუშაო ადგილების შექმნის და რეგიონული კავშირების განმტკიცებას, ასევე სამხრეთ კავკასიის ქვეყნების მდგრადობის გაუმჯობესების შესაძლებლობას. პანელური განხილვა ასევე აზიის განვითარების ბანკის ღონისძიებების ფარგლებში. პანელი თემაზე კერძო სექტორის ჩართულობის გაზრდა, კლიმატთან დაკავშირებული პროექტების დაფინანსებაში ADB-ს პარტნიორ განვითარებად ქვეყნებში TBC-ს ორგანიზებით მოეწყო. შეხვედრაზე განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო ისეთ საკითხებზე მსჯელობას, როგორებიცაა ADB-ს წევრ ქვეყნებში კერძო სექტორის მიერ კლიმატური პროექტების დაფინანსების გაზრდა, დაფინანსების ისეთი ინოვაციური ინსტრუმენტები, როგორიცაა სპეციალური საკრედიტო პროდუქტები, განხილვა
ეროვნის თემები იყო ასევე განახლებადი ენერგიისა და ენერგოეფექტურობის პროექტები და შერეული დაფინანსება. TBC-მ ენერგოეფექტურ პროექტებს აფინანსებს უკვე 2008 წლიდან, პორტფელი ამჟამად მოიცავს განახლებადი ენერგიის დაფინანსებას, ენერგოეფექტურობის ზესხს სოციალური კომპონენტებით, მათ შორის ქალებისა და ახალგაზრდების დაფინანსებას, სტარტაპების და სასოფლო რეგიონებში არსებული საწარმოების მხარდაჭერას. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ცნობიერებისა და ცოდნის ასამაღლებლად TBC-მ დააფუძნა გარემოს დაცვითი სოციალური მართველობითი აკადემია. TBC ინვესტიცია გააკეთა უზბეკეთში, იქ გვაქვს ბანკი, რომელიც არის ძალიან მზარდი და უზბეკური ბაზარი არის ძალიან დიდი, 35 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. ცხადია, ESG სტრატეგია, მდგრადი განვითარების სტრატეგია მოიცავს ყველა ქვეყანას. უბრალოდ უზბეკეთშიც სულ რამოდენიმე წელია იქ გავაკეთეთ სტრატეგია, რაც მორგებული არის ლოკალურ ბაზარზე და ეს ყველაფერი, რაც იმ ბაზრისთვის იქნება რელევანტური და წარმატებული, რა თქმა უნდა, იგივე ფოკუსი იქნება როგორც საქართველოს. უზბეკეთში აი ნუ რაღაც საოცარი ტემპით ვითარდება, უკვე მომგებიანი არის ორგანიზაცია, რაც არის უდიდესი მიღწევა და ნუ აი სასწავლე განვითარების ტემპი აქვს და უახლოეს წლებში არ ვიცი ძალიან მზარდ შედეგებს დავინახავთ. ნიშნულოვანია, რომ აზიის განვითარების ბანკის ყოველწლიური ღონისძიება საქართველოში ტარდება. ღონისძიების თემა ხიდი მომავლისკენ ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ის ხაზს უსვამს საქართველოს როლს დასავლეთსა და აღმოსავლეთს შორის და ეს სიმბოლურიცაა. ღონისძიების ფარგლებში ვსაუბრობთ კერძო სექტორზე, კლიმატზე, კერძო სექტორის კაპიტალის მობილიზებაზე. დისკუსია ეხება კაპიტალის ბაზრის განვითარებასაც. ჩვენ ამ ყველაფერს მხარს უჭერთ და გუჯერა ეს გავლენას მოახდეს ეკონომიკაზე. ბანკების განვითარება და შესაძლებლობა ფინტეკ კომპანიებისთვის საქართველოში აზიის განვითარების ბანკის შეხვედრის ფარგლებში კიდევ ერთი პანელური დისკუსია გამართა, ამჯერად სახელწოდებით იდეები კოლაბორაციული ფინტეკ გარემოს შესაქმნელად რეგიონში შუა კორიდორის მომენტუმის გამოყენება. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობაზე ისაუბრა და პანელის მონაწილეებს ის გამოცდილება გაუზიარა, რაც ქვეყანას უკვე დაუგროვდა ფინტეკის განვითარების მიმართულებით. დახილ ასევე შეეხო ინიციატივებს ფინტეკის განვითარების და საერთაშორისო გადახდების მხარდასაჭერად. ისაუბრეს სხვადასხვა რეგიონის პრაქტიკასა და პროექტებზე, რომლებშიც ქართული მხარეცაა ჩართული. ფელოს თავაზობს გლობალურ და მათ შორის რეგიონალურ კომპანიებს და ინვესტორებს, ვისაც სურვილი აქვს რომ ფინტექსში ჩადონ თავისი ინვესტიციები. ეს არის სტაბილური და მზარდი ეკონომიკა. ეს არის ჩვენი რეგულაციები, რომლებიც ორიენტირებული არის თითოეულ ბიზნეს მოდელზე, გაღწილი არის ბიზნესებთან მიმართებაში, ძალიან ბევრ ოპერატესობას და მარტივ პროცედურებს თავაზობს. ეს არის განვითარებული ფინანსური სექტორი, ბანკები, რომელიც ძალიან კარგი მოკავშირეები არიან ფინტექების. წლის განმავლობაში აქტიურად ამ მიმართულებით გავს ნაბიჯებს. პირველი რაც შეგვიძლია ცალსახად ვთქვა, ეს არის ღია ბანკინგის განვითარება, რომელიც პირდაპირ ხელს შეუწყობს ფინტექების განვითარებას. მეორე საკითხი არის დღეს წესრიგში დგას instant payment-ების ამოქმედების ნაწილი და ასევე მნიშვნელოვანია CBDC-ის მიმართულება. კიდევ ერთი ციფრული საფულე ქართულ ბაზარზე, სეფში რეგისტრაციაზე ზედამხედველის დასტური ვირტუალური აქტივის მომსახურების კიდევ ერთმა პროვაიდერმა მიიღო. ლიცენზირებულია Digital Market Solution-ი, რომელიც BitHold-ის ბრენდით გამოვა ბაზარზე. სულ ამ დროისთვის ეროვნულ ბანკში რეგისტრაციის მსურველი 35-ზე მეტი ციფრული საფულის განაცხადია. კრიპტო ბაზრის პროვაიდერების სები ზედამხედველობაში მოქცევა ამ სეგმენტის ლეგალიზაციას და მომხმარებლის დაცვას ემსახურება. ინფლაციის ტემპი დაჩქარდა. საქართველოში საქსტატის მონაცემებით აპრილში ქვეყანაში წლიური ინფლაცია 1.9%-ი შეადგინა, რაც ბოლო 11 თვის განმავლობაში ინფლაციის ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. თუმცა ინფლაციის წინათვესთან შედარებით დაბალი მაჩვენებელი დაფიქსირდა და ეს იყო 0.3%. საქსტატის მონაცემებით ინფლაციის დაჩქარება უკავშირდება ტრანსპორტის სექტორში სერვისისა და მომსახურების გაზრდილ ფასებს. აქ მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი საწყობის გაძვირება იყო, რაც შეეხება გაიაფებას. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 1.4%-თან შემცირებული ფასები სურსათსა და უალკოჰოლო სასმელებზე, ყველაზე მეტად 4.4%-ით კი ფასები სამოსა და ფეხსაცმელზე დაეცა. ფასები ასევე შემცირებულია გასვენება გართობის ჯგუფში, თუმცა აქ გაძვირება გვაქვს სასტუმროების მომსახურების მიმართულებით.
Komunikacijების კომისიამ კომპანია სილქნედი აბონენტებისთვის უხარისხო ინტერნეტის მიწოდებისთვის დაასანქცირა. Როგორც მარეგულირებელი გარმართავს, კომპანიამ ელექტრონული კომუნიკაციების სფეროში მოქმედი კანონმდებლობა დაარღვია. 24 საათიანი ინტერნეტის სიჩქარისა და ხარისხის შემოწმების ტესტი კომისიამ მომხმარებლის საჩივრის საფუძველზე ჩაატარა, რომელმაც დაადგინა, რომ სილქნეტის მიერ მიწოდებული ინტერნეტ მომსახურება არ შეესაბამებოდა ოპერატორსა და აბონენტ შორის არსებული ხელშეკრულებით გათვალისწინებულ პირობებს. იმის გამო, რომ სილქნეტში ბოლო ერთი წლის განმავლობაში მსგავსი დარღვევა არ გამოვლენილა, კომისიამ ოპერატორი მხოლოდ წერილობით გააფრთხილა და აბონენტისთვის მიწოდებული მომსახურების ხელშეკრულების პირობებთან შესაბამისობაში მოყვანა დაავალა. ბენა თბილისი, ავსტრიის ლიდერი ავიაკომპანიის Austrian Airlines-ის პირველი პირდაპირი ფრენა შესრულდა. ევროპული ავიაკომპანია პირდაპირ რეგულარულ ფრენებს ბენა თბილისი ვენის მიმართულებით კვირაში სამი სიხშირით Airbus A320 ტიპის საჰაერო ხომალდით განახორციელებს. საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ ავიაკომპანიასთან ორწლიანი მოლაპარაკების პროცესი წარმატებით დაასრულა. უცხოების ინფორმაციით, ვენა ერთ-ერთი მოთხოვნადი მიმართულება როგორც ტურისტული, ასევე საქმიანი ვიზიტებისთვისაც. და ბოლოს ნახოთ, როგორია ეროვნული ვალუტის ოფიციალური გაცვლითი კურსი. ლარი ყველა სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის ვალუტასთან გაუფასურდა, რომელსაც ახლა ჩამოგითვლით. ოფიციალური კურსით 1 ამერიკული დოლარი 2.68 თეთრი ღირს, ევრო 2.87 თეთრი, 1 თურქული ლირის ფასია 8 თეთრი, 100 რუბლის ფასი კი 2.92 თეთრი. აზერბაიჯანული მანათი 1.58 თეთრი ღირს, 1000 სომხური დრამი 6.90 თეთრი. ბიზნესი რუსთავიორზე ამით დასრულებულია. ჩვენი გუნდი მომავალ კვირამდე გემშვიდობებათ. თქვენ კი დარჩით რუსთავიორზე.